ისეთი შესანიშნავი პერფორმანსი დღეს, შენ გამოჩნდება რა მარტო სტრაიკინგი აქვს, ასე შეგიძლია ჭიდაობითაც მოშიცოყო ეს და რამდენიმე მომენტი იყო თუმცა საბმიშენზე იყავ დაჭერილი, თუმცა გაუხვევდეთ თუმცა. აბა რას ფიქრობ ამ ჯგუფზე, რა იყო შენი გეგმა და შენ რაზე გვიტყვი საბოლოოდ? პირველ რიგში მადლობა ჩემს ყველა გუნდში მატივარს. პირველ რიგში მადლობა ღმერთს, მადლობა ლუკა პაპიაშვილს, ჩემს მწვრთნელს. რაც შეეხება ბრძოლას, იყო რაღაც დაჭერები, ცდილობები, მაგრამ ვიცოდი რომ ვერ დამიჭერდა არ ვიყავ ისე დაჭერილი და რავი, შემოვედი მხოლოდ მოსაგებად, რადაც არ უნდა დავჯდომობდი. დიახ, და ეს ჩვენ ვნახეთ. კი თომას შენთან რა ხდებია მომავალში? შეგიძლია გაგვიცნო რა გეგმები? მომავალში ხო ატირებს კლუბს. შემდეგ ბრძოლაში, რომელიც გახდება გამარჯვებული ლაითვეითში, გამოვიწვევ მას და ვუჭიდავ მასთან. ასე გეგმია, მე იგივე ერთის გამარჯვების გამოწვევა გვსურს და ნამდვილად დღევანდელი შენი პერფორმანსის მერე ყველას გვემდომება ამის ნახვა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და წარმატებები მომავალში. აპლოდისმენტები. მადლობა.